დილამ შვიდობისა ჩემოკარგებო. თქვენი მოყოფებით ტაროს არხზე, სადაც რამდენიმე წუთში გეცოდინებათ დღის პროგნოზი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი ყოველდღიური პროგნოზები. დღეს თქვენთვის გაიშლება ლენორმანი. ზოგადად, როგორ ხედავს დღევანდელ დღეს, მოდით ორ ვარიანტად გავშლი. ჯერ პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს დღევანდელ დღეს ლენორმანი. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. სწრაფი პასუხი. ზოგადად, პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს დღევანდელ დღეს, როგორი იქნება დღევანდელი დღე პირველი ვარიანტისთვის? ფრთხილად იყავით შემოკარგო. დიპლომატია არის საჭირო. დიპლომატიური, უბრალოდ დიპლომატიურად მოგიდგებათ ვიღაცა, რომ თავისი რაღაც თავის მიზანს მიაღწიოს. მოგესმით? თავის მიზანს და აი თქვენგან რაღაცას ითხოვს. თქვენგან და ამისათვის აი რო თქვენ აი უხეშად რო ვთქვათ გიცრებათ და იყენებს თავის რაღაც ეშმაკობას, თავის დიპლომატიას, ყველანაირ ხრეკებს მიმართავს, რომ აი იმ რაღაცას მიაღწიოს. დღევანდელ დღეს აი ასეც ხედავს ლენორმანი თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის. განვაგრძოთ ცალკეული თემებისთვის, აბა ვნახოთ პირადი ურთიერთობა როგორი იქნება პირველი ვარიანტისთვის. გარანტიას ვერ ვიძლევი და არც მოგცემთ გარანტიას, რომ ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ. ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. მოზედაც ვიდეოს ბოლოს გეტყვით, როგორ და რანაირად. პირველი ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა. როგორ ხედავს დღევანდელ დღეს ლენორმანი პირად ურთიერთობას თქვენთვის? ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ურთიერთობა არის დაპაუზებული, როგორც ხედავ. ამ ეტაპზე რაღაც ბარიერია თქვენ შორის. დისტანციური ურთიერთობა შეიძლება არც იყოს ურთიერთობა ეხლა ამ ეტაპზე. თუმცა თქვენი მხრიდან არის სიყვარული. ძალიან ეცეთ როგორი ბავშვურად უდგებთ, ბავშვივით მიამიტიხათ თქვენ ამ ურთიერთობაში. გჯერათ, უბრალოდ გჯეროდათ რაღაც მისი გრძნობების. მოდით ვნახოთ, აბა ისე მოკლედ, რაც შეეფერება საჯარო გაშლას. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა არის პერსპექტივა, მაგრამ ეს იქნება, როგორ იცით, ხანმოკლე, რაც თქვენ ძალიან გაგახარებთ და ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მოდით, ეს უკვე ცდება დღევანდელ დღეს. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა პირველი ვარიანტისთვის. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. იცით რა არის? აქ გაქვთ თქვენ პერსპექტივა, შანსი, რომ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა, რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა. გაქვთ შანსი, უბრალოდ უნდა გამოიყენოთ რაღაც, აი გადახედეთ, აბა ამ ურთიერთობას თქვენ, თქვენზე უკეთესად ეხლა ვინ იცნობს ამ პიროვნებას, ხო? აი რაღაცა სუსტი მხარე არა აქვს? სუსტი მხარე მოუნახეთ და აი იმ მხრიდან მიუდექით. უბრალოდ არის პერსპექტივა, რომ თქვენ აი ეს გასაღები მოარგოთ და აქედან ჩანს უკვე გამოსავალი, გესმით? ნათელი გზა ჩანს. თქვენ გაქვთ საშუალება და პერსპექტივა, რომ ეს ურთიერთობა აღადგინოთ, თუ თქვენ რა თქმა უნდა გსურთ. ამ ეტაპზე დაპაუზებულია კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. იშლება პირველი ვარიანტისთვის. ერთი დღის, დღევანდელი დღის პროგნოზი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. იმედია კარგად გესმით, ხო? კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. როგორ ხედავს ლენორმანი დღევანდელი დღის გადასახედიდან?
კარიერას, ფინანსებს, ბიზნესის, ბიზნეს პარტნიორული ურთიერთობა მშვენიერია, ურთიერთგაგება თანამშრომლებთან. აი ნახეთ, ცოტა უკმაყოფილება არის, ისე როგორც ყველას აქვს უკმაყოფილება დღეს ამ კოვიდის პირობებში, იმიტომ რომ რა ვიცი, იშვიათად ვინმეს რომ მისდიოდეს კარგად საქმე, იმდენად შეაფერხა კოვიდის ამ პანდემიამ ყველაფერი და ყველა სფერო. და ნახოთ აბა, აი ნახეთ, რა თქმა უნდა, სამყაროს თანადგომა გაქვთ თქვენ საქმიანობაში, ბიზნესში, ფინანსური მიმართულებით. თანადგომა სამყაროდან. და არა მარტო სამყაროდან, პარტნიორების მხრიდანაც. პარტნიორული თანადგომა ბიზნესში, საქმიანობაში. შეიძლება ვიღაცა გეხმარებოდეთ კიდევაც, აი რაღაც, აი ესეც შეიძლება. წავიკითხოთ ეს არკანი, ვიღაცა გეხმარებოდეთ, ვიღაცა გეთქეთ გვერდში, აი ესეც შეიძლება. ეს არის პირველი ვარიანტისთვის. შემდეგ ჯანმრთელობა. ვნახოთ დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს თქვენ ჯანმრთელობას. პირველი ვარიანტისთვის თქვენი ჯანმრთელობა არის შვენიერი გამოსავალი. უბრალოდ შეიძლება რაღაცა პრობლემა იყო, ან არის პრობლემა რაღაც ჯანმრთელობის და ჩანს ესეთი შვენივრად მორგებული მკურნალობა, რომელიც გამოიღებს შვენიერ შედეგს. ვნახოთ აბა, შედეგს სავარაუდოდ დამხმარე ან ექიმი პერსონალი. აი ნახეთ, შვენიერი შედეგია მკურნალობის ჯანმრთელობის მხრივ. სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ვნახოთ აბა, საზოგადოებაში, ოჯახში. ოჯახში როგორ იქნებით დღევანდელ დღეს? დღევანდელ დღეს როგორ ხედავს დარო ენორმანი დღევანდელ დღეს თქვენს ურთიერთობას საზოგადოებასთან? თქვენს ურთიერთობას საზოგადოებასთან მშვენიერი, ძალიან კარგი, ჰარმონიული. და ბოლოს სიტუაცია, სიტუაცია, რომელსაც თქვენ დღეს გეგმავთ. არ დაგავიწყდეთ პირველი არკანი, რაც ამოვიღე, გამავრთხილებელი. დიპლომატიურად ვიღაცა გიტკებათ, ვიღაცა შემოდის თქვენ ცხოვრებაში, რომ რაღაცა უნდა თქვენგან, რაღაცას უნდა რომ მიაღწიოს თქვენგან, გესმის თქვენთან მიმართებაში. ვნახოთ აბა, სიტუაცია, რომელსაც თქვენ დღეს გეგმავთ, როგორი იქნება, რა შედეგს მიიღებთ თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში. თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში, ცოტა მერყეობა, ნახოთ აბა, და მყარად გეხართ თქვენ თქვენს ნიადაგზე. მყარად გეხართ, ანუ რა მინდა ვთქვა, თქვენი ძალა ჩანს, აი ამ საკითხთან მიმართულებაში თქვენი სამართლიანობა ჩანს, თქვენი უპირატესობა ჩანს. გესმით, თქვენი უპირატესობა ჩანს. ასე რომ აბა, მესამე კარტიც ამოვიღოთ და თქვენი სიხარული. ცოტა იცით რა არის, როგორი სიხარული? ძალიან ისეთი ბავშვური, ზედაპირული, არ უღრმავდებით სიტუაციას. და ეს არის ცოტა ბავშვური სიხარული, როგორ გითხრათ, აი რაღაცას უცბად რო გაიგებ და სპონტანურად რო გაგეხარდება. და ამ დროს მისი მიღმა რომ რაღაცა იმალება. გესმით, აი რაღაც, აი ესეთი ბავშვური სიხარული და რამე არ გაგეპაროთ. რაღაცა წალქვეშა დინებებიც გაითვალის წინეთ. აი ამ სიტუაციასთან მიმართებაში. ეს იყო პროგნოზი ერთი დღის პირველი ვარიანტისთვის. რა შეეხება მეორე ვარიანტს? მეორე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა, დღევანდელი დღის პროგნოზი, პირადი ურთიერთობა, მშვენიერი, კარგი ენერგეტიკა. ნახეთ როგორი გზა ჩანს პირდაპირ. თუ ამდენ ხანს რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია ჰქონდათ, ეხლა გამოჩნდება გზა, რომელიც პირდაპირ ჰარმონიას შექმნის მაგ თქვენს ურთიერთობაში. აბა ნახოთ გაგრძელება როგორი იქნება. ნახეთ როგორი ჰარმონიული, ბედნიერი, რა თქმა უნდა, ამანაც დაადასტურა. მეორე ვარიანტისთვის არის ეს პროგნოზი. თქვენ თვითონ მივხვდებით ახლა ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ეს არის საჯარო გაშლა და არ ვიძლები ხოლმე საჯარო გაშლის დროს, აი ესეც გარანტიებს, რომ ინფორმაციის სიზუსტის გარანტიებს არ ვიძლები. ეს იქნება მოტყუება თქვენთვის.
ამიტომ გეუბნებით ხოლმე, რომ აი ვიცადაც რეზონირდება, ორ ვარიანტად იშლება. ესე იგი, გაიშალა პირველი თემა ურთიერთობასთან, ეხლა არის მეორე საკითხი: კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. როგორ ხედავს დღევანდელი დღის გადასახედიდან ორაკული კარიერას, ბიზნესს, ფინანსებს? თქვენ მშვენივრად ხართ თქვენ საქმიანობასთან, რომ თქვენ მორგებული, მაგრამ ამ ეტაპზე რაღაც არ ხართ კმაყოფილი, ნუ გეშინიათ, რაღაცა ისეთი ველი გადადის თქვენს თავზე, რაღაც უკმაყოფილების, რაღაც ფინანსური შეფერხების, რომელიც გამოიდარებს აუცილებლად, დაიწმინდებაცა, დაიწმინდება თქვენი აი ეს მდგომარეობა, ნეგატიური ძალები გადადის. გესმით? ნეგატიური ძალების რაღაცა შემოტევა არის ფინანსური თვალსაზრისით. აი ნახეთ, პარტნიორული ურთიერთობა აღდგება. და იმ შენიერი. შენიერი თქვენი კარიერული წარმატებაც გამოჩნდა. ეს კარიერა, ეხლა სოციუმში თქვენი ურთიერთობა ნახოთ, აბა, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა, შეიძლება ბევრს არის ისე სოციუმი რა არის. სოციუმი ეს არის ხალხთან ურთიერთობა, რომელიც გარანტიას იძლევა, მნიშვნელოვანი გარანტია სხვადასხვა ჩვენი წარმატების საკითხში. აი ახლა მე თქვენთან რომ არ მქონდეს აი ესეთი ჰარმონიული ურთიერთობა და თქვენგანაც ასეთი მოწონება, ჩვენი არხი ხომ არ იქნებოდა ესეთი პოპულარული? დამეთანხმებით ალბათ. ხოდა აქედან გამომდინარე, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანებთან ჰარმონიულ ურთიერთობას. უნდა იზიარებდეთ ერთმანეთის აზრს, ვის რა მოსწონს, ვის რა არ მოსწონს. აბა როგორ გინდათ ესეა შემოკარგებო? უნდა გავიზიაროთ ერთმანეთის აზრები. ესე იგი, სოციუმში თქვენი ურთიერთობა როგორია? შენიერი, კარგი, აი ესეთი ლაღი და პოზიტიური. და ადამიანების ურთიერთობა თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ, აი ბუნებრივია. რასაც გასცემთ, როგორ პოზიტივსაც გასცემთ, იგივე პოზიტივი დაგიბრუნდებათ თქვენც ადამიანების მხრიდან, საზოგადოების მხრიდან. ეს ბუნებრივია ესეა. ნუ არის ხოლმე ხშირად ესეთი შემთხვევა, რომ თქვენ გზავნით პოზიტივს, მაგრამ შეგხვდება ვიღაცა განერვიულებული პიროვნება, ხო? ნუ ცხოვრება ესე, ალბათ ოჯახიდან მოდის ეს განერვიულება თუ რაღაცა პრობლემები ხომ არიანა და ჩვენ ხომ არა ვართ ყოველთვის დამშვიდებულები, ხო? რაღაცა ხდება ცხოვრებაში. ხან ისე ვართ, ხან ასე ვართ, ვართ გაღიზიანებულები. ამიტომ ნუ მიიტანთ გულს, თქვათ დაინახავთ ადამიანს გაღიზიანებულს, გაერიდეთ. გაერიდეთ, იმ წუთში დაიკავეთ დისტანცია. მეორე დღეს უკეთესად იქნება. ის მიხვდება თავის გამონათქვამებს, აუცილებლად მიხვდება. რომ სიმშვიდეში გაატარებთ მის აი ამ უკმეხ გამოხტომას თუ გამონათქვამს, ხო, თქვენ რომ სიმშვიდეში გაატარებთ და რომ არ უპასუხოთ, ის მიხვდება, რომ რაღაცა დააშავა თქვენს მიმართ. მეორე დღეს აუცილებლად მიხვდება. და ბოლოს სიტუაცია მეორე ვარიანტისთვის, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელი დღისთვის, აბა ნახოთ სიტუაცია. რა სიტუაციასაც გეგმავთ თქვენ დღეს? როგორ გამოიყურება? ეს არის გამართლებელი, კარმული, კარმული გაფრთხილებას გაძლევთ თქვენ ლენორმანი. ნახოთ აბა სიტუაცია, რომელიც დაკავშირებულია უფრო პარტნიორულ ურთიერთობასთან. ეს არის თქვენი გამოცდა სამყაროდან. დააკვირდით აუცილებლად, იმიტომ რომ თქვენ აბარებთ გამოცდას სამყაროს წინაშე. რა ნიშანზე ჩააბარებთ, ამაზე დაც იფიქრეთ. იცით რა არის? ეს არის გაფრთხილება და ეხება თქვენს პარტნიორულ ურთიერთობას. ურთიერთობა არის გადასახედი. თუმცა აქ მე ვერ ვხედავ რამე ისეთ საშიშროებას, რომ ეს ურთიერთობა ირღვეოდეს. და აქაც გამოჩნდა საშიშროება ურთიერთობასთან. დიახ. არ მინდა ეხლა ეს კარტი თქვენ გაჩვენოთ, რატო უნდა დაგაპროგრამოთ? ეს არის მეორე ვარიანტი, ის შეიძლება მინმეზე სულაც არეზონირდეს და რატო უნდა გაჩვენოთ? ყოველ შემთხვევაში საშიშროება ემუქრება რაღაც პარტნიორულ ურთიერთობას. ეს ურთიერთობა არის გადასახედი. და მეტი სიფრთხილით მიუდექით. აი ესეთი იყო დღევანდელი დღის პროგნოზი ორ ვარიანტად.
აი ესეთი ბედნიერი დღე გქონოდეთ, ჩემო კარგებო, როგორი ინფორმაციაც არის აი ამ არკანზე და მოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი ყოველდღიური პროგნოზები, ყოველდღიური საჯარო გაშლები, თემატური გაშლები და აი ესეთი საუბრები. ახლა კი მინდა შეგახსენოთ ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343. ვიმეორებ 599577343. შეგიძლიათ დამიკავშირდეთ WhatsApp-ში, Messenger-ში, Viber-ში, სადაც გგნებათ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასურთ შეკითხვებს და ტაროდან მიიღებთ ინფორმაცია. საუბარი ხშირ შემთხვევაში გრძელდება 1 საათიც და მეტიც. რა თქმა უნდა, ასეთი მომსახურება არის ფასიანი. მეტი ინფორმაციისთვის დამეკონტაქტეთ. გიზურებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას. ხო მართლა, გამოხატეთ მადლიერება ინფორმაციის მიღებაში. ეს აუცილებელია როგორც თქვენთვის, ასევე ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. მადლობას გიხდით, რომ მომისმინეთ, მიყურეთ და ჩემთან ერთად იყავით. გიზურებთ ბედნიერ დღეს. მომავალ შეხვედრამდე.